სამშვიდობის. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ძალიან ნიჭიერი და დახვეწილი ქალბატონი, რომელსაც იმედის დღის შოუ მიყავს და თან ძალიან კარგი ბებია. ნახოთ როგორ გაერთობა სოფო ბავშვებთან. ძალიან გამიხარდა ბაბილინამ, რომ დამპატიჟა და მომიწვია გადაცემის წასაყვანად. ამბობენ ძალიან რთულია საბავშვო გადაცემის წაყვანა, მე არა მაქვს ამის გამოცდილება და არასდროს არ წამიყვანია საბავშვო გადაცემა, მაგრამ იმედია თავს გავართმევ. თუ არა და ჩემი პატარა მეგობრები დამეხმარებიან. სოფო უკვე სტუდიაშია და ვნახოთ როგორ შეხვდნენ ბავშვები. გამარჯობა, ჩემო ლამაზებო. მე ვარ სოფიკო. ბაბილინამ გამომაგზავნა თქვენთან. ჩვენს გითხრა, რომ მოძილობიერად მოიქეცეთ. აი ბაბილინო. მადლობა. დაბრუნდით. სოფო, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დრო გამონახე და მოხვედი და დავალება პირველი. ბავშვები მინიშნებებით შეეცდებიან აგიხსნან თავიანთი სახელი. შენ უნდა გამოიცნო, ვის რომელი სახელი ქვია. აბა შენიც. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. მე რამდენადაც ვიცი, თქვენი სახელები უნდა გამოვიცნო. რაღაც თამაში უნდა ჩავატაროთ, ხო? დავიწყოთ? დაიწყე. ო, მე ესეთი ადამიანის სახელი მქვია, ვისაც ძალიან უყვარდა ბუნება და ცხოველები. და ეს მოდა ბუნების ენა, წერალი. ვარაფშაველა, ლუკა რაზიკაშვილი, გამოვიცანი? ორა! ჩემი სახელი იმ წმინდას ერქვა, რომელიც ღვთისმეტყველს ლაპარაკობდა. აა, გრიგოლ ღვთისმეტყველი, გამოვიცანი? მადლობ. ლუკა და გრიგოლი, ხო? თქვენ ლამაზო ქალბატონო? ჩემი სახელი მიუზიკლის მომღერალს ერქვა. აა, დედაც მომღერალი ყავდა? ლაიზა მინელი? გამოვიცანი. ლიზიკო, ხო? თქვენ მშვენიერო ახალგაზრდა. ჩემი სახელი ისეთ ადამიანს ერქვა, რომ მან გააძლიერა საქართველო და ააშენა. მეფე იყო? დავით აღმაშენებელი? გამოვიცანი დავით. მე სოფიკო ვარ, გამარჯობა კიდევ ერთხელ. ეს ძალიან მაგარი მუსიკოსი იყო და ჩემი სახელი ერქვა. მეფესაც ეძახდნენ. აა, ირაკლი ჩარკვიანი? ირაკლი, გამარჯობა. ჩემი სახელი ერთ-ერთ ძალიან მაგარ ქართველ მხატვარს ერქვა. იგი გარდაიცვალა ერთ-ერთი კიბის ქვეშ. ნიკო ფიროსმანიშვილი. ნიკოლოზი ქვია? მოგესალმებით, ნიკოლოზ. ბრავო! ერთმანეთი უკვე გავიცანით, თანაც ძალიან მხიარულად, მე მგონი სახალისო თამაში გამოგვივიდა, ხო? ბავშვებსაც შეუძლიათ ასე ითამაშონ ერთმანეთში. თქვენ მეგობრებსაც ხო ასწავლით ხოლმე ამ თამაშს? თამაში დავამთავრეთ, მაგრამ მე ვიცი, რომ ლიზას ძალიან ლამაზი მუსიკალური ნომერი აქვს ჩვენთვის მომზადებული. ვთხოვოთ, ბიჭებო? დიახ. ვთხოვთ, ქალბატონო ლიზა. მე ლიზი ვარ. ჩავალაგე ჩანთა და მატარებელს გავყვავ. ვერ ბოლობ სად არის? სადგურთან დავჯდებით. დავჯდებით, გოგოებო?
ოჩა ხლიზი. ძალიან მომეწონა თქვენი მზის მატარებელი. მოდით ფოტო გადავიღოთ სამახსოვრო, როცა დახართ. ბავშვები, მოდი მოვისმინოთ ბაბილინას შემდეგი დავალება. სოფო, ჩვენს გადაცემაში ვარჯიშის დრო მოვიდა. ბავშვებთან ერთად უნდა ივარჯიშო. თან როგორც ვიცი, თითოეულ მათგანს სპეციალურად ვარჯიში აქვს შენთვის მომზადებული. ბაბილინამ ვარჯიშები გააკეთეთო დაგვავალა. მასწავლით ვარჯიშებს. დიახ, ჩვენ ზოგიერთი ვარჯიშები ვიცით. თქვენ იცით? მაშინ იცით, ასე გავაკეთოთ. თქვენ ყველა მასწავლეთ თითო-თითო ვარჯიში და ერთი ვარჯიში მეც მაქვს და მერე მეც გასწავლით. ოღონდ ძალიან ძიმე დავალება არ მომცეთ, ძალიან გთხოვთ. კარგი? კარგი. დავიწყოთ? დიახ. ბანახეთ, ანუ ბანახეთ, ბანახეთ, ბანახეთ. უქნები, აი. შენთან ერთად გავაკეთებ ერთი, თან დამითვალე. ერთი. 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 ორი. სამი. ოთხი. რამდენჯერ უნდა გავაკეთო? ხუთი არა, ნიშნავს. ექვსი, მე მგონი 10-ზე ნაკლები არ შეიძლება. 7, 8, 9 და 10. მე მოგატყუა, 1, 2 დავითვალე. ვარჯიში ასე ითვლება. 1, 2 და 5 გავაკეთე 10-ის მაგიერ. მაგრამ არა უშავს, მაინც ძალიან კაი ვარჯიშია. აბა ბატონო გრიგო, თქვენ რას მასწავლეთ? ეს კუნთების ვარჯიშებია ეს. 1, 2, 3, 4. ნუ ზარმაცო გააკეთე. 7 და 8. მადლობა. ხოჩაკ ბიჭო. თქვენ ძვირფასო, მეფეო, მეფეთა მეფეო, აბა. მე გასწავლი თვალის ვარჯი. თვალის? რა ლამაზი ცისფერი თვალებია. კარგი, აბა მე თუ გამომივა. მე მგონი ერთ წერტილში უნდა ვიყურო და თავი არ უნდა გავამოძრაო, ხო? გამომდის? კი. კი. ტაში მაინც დამიკარით, რამდენს წვალობ. ბრავო! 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 ცოტა მეშინია უკვე. რთული დავალება არ მომცე. გააკეთე. ხე, ამითი ხელებიც ვარჯიშდება და ფეხებიც თუ შევძელი. აი დედა, უნდა მოვიხარო? თუ არ უნდა ვიყო მოხრით. 1. უი, გავაკეთე რა, ადვილი ყოფილა. 3, 4, 5. 6, 7, 8, 9 და 10. ნაკალია? მოიხიბლა. ცოტა მეშინია, ისეთი სერიოზული სახით მოდიხარ. მე გასწავლეთ დაჯიმანდოს. ღმერთო. მოდი ჩამოვჯდები და შენ გააკეთე და მაგას სახში გავაკეთებ, გეხვეწები. მადლობა. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9 და 10. ყოჩა! ბრავო! ბრავო! მე მგონი ვარჯიშებიც კარგად გამოგვივიდა. შემაკეთ ახლა, რომ ერთი ვარჯიში მეც გასწავლოთ. კარგად გავაკეთე. მოდი ყველაზე ადვილ ვარჯიშს გასწავლი, დავიღალე, დავჯდები. ზარმაცი ადამიანებისთვის არის, მაგრამ ძალიან სასარგებლოა კისრისთვის. ჩემთან ერთად ყველამ თავის ვარჯიში. მარცხნივ, წინ, ნელა, მარჯვნივ, მარცხნივ, წინ, მარჯვნივ და უკან. 10 ერთ მხარეს, 10 მეორე მხარეს. ოღონდ თვალები არ უნდა დახუჭოთ. გაგიტკაც უნდა? შენ ჯერ მაგისთვის ძალიან ახალგაზრდა ხარ. მე რომ გამიტკაც უნდა შეიძლება. რა კარგა თქვა? ანუ შენ ძვლებს და ხერხემალს ისე იმორჩილებ, რომ როცა გინდა, რასაც გინდა, იმას აკეთებინებ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან სასარგებლო რჩევები მივიღე თქვენგან. ყოველდილით რო ავდგები, გავაკეთებ. ოღონდ დავიმახსოვრე, ყოველას თავის სახელს დავარქვა. ისე მომეწონა, აღარ მინდა რომ დამთავრდეს. მიდი, მიდი, გააკეთე, ნუ ჩერდები. შემდეგზე გადავედი, ჩქარა. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. თვალებით და თავით. კიდე, მიდით. ბოლო თქვენ. ჩქარა. ყოჩა ბიჭებო. ბრავო! ბრავო! ძალიან სახალისო ვარჯიში გამოგივიდათ. ოჩა ხსოფო, დარწმუნებული ვარ ამის შემდეგ შენი ყოველი დილა ასე ხალისით დაიწყება. ახლა კი მოემზადეთ ტასო ჯავახიძის ვარსკვლავური წუთებისთვის. ვარჯიშები დავასრულეთ, მაგრამ ანასტასია ყველათ არ მოსულა ჩვენთან. ისეთი ლამაზია, რომ მე მგონი ძალიან ლამაზი სიმღერა უნდა შეგვისრულოს და ამით მოგვაწონებს თავს, ხომ შვედიერო? გთხოვთ? ბანახეთ, ანუ ბანახეთ, ბანახეთ, ბანახეთ. მე ანასტასია, ჩემი სიმღერით მინდა ყველას მივესალმო.
მოდი ვნახოთ რა არის ჩვენი შემდეგი დავალება და გადავშალოთ ჩვენი ჯადოსნური წიგნი. ბასტი ბუბუში დილის აუზმისთვის ყველაფერი მზად არის. სოფო ბავშვებს ძალიან მოშივდათ. 5 წუთი გვაქვს იმისთვის, რომ ბავშვები დააპურო. აბა შენიც. საუზმის დრო მოსულა, მაგრამ 5 წუთი გვაქვს საუზმეზე. მოვასწრებთ 5 წუთში. მომეხმარებით? დიახ. მაშინ ასე გავაკეთოთ. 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 გავანაწილოთ დავალებები. აბა წამოდით. და მე გეტყვით ვინ რა უნდა გააკეთოს. მე დრო დავინიშნოთ. მოდი. უნდა მოვამზადოთ ბუტერბროდები და კაკაო. სულ 5 წუთი გვაქვს. მოდი შენ გააკეთე შემდეგი საქმიანობა. 1 კოვზი კაკაო, 1 კოვზი კაკაო ჩაყარე რძეში და კარგად მოურიე. ბევრი არ მოგივიდეს. შენ აიღე караკი და ცოტა, ბევრი არა, გადაუსვი ბუტერბროდს. ჯემიანი ბუტერბროდი ვის უნდა? შენ? ძალიან ბევრს შრომობ, ამდენი არ უნდა. 5 კიდე 1, არა, მეტი აღარ გვინდა. ეხლა გავაკეთოთ 1 ყოვზი გვინდა. ლამაზი ხო უნდა იყოს. მოდი რაღაც როგორი თვალები გავუკეთოთ? მე. აიღეთ ყოვზი და დამეხმარეთ. ნახე რა ლამაზი გამოგვივიდა. ეს 1, მიდი, აიღე ყოვზი და გააკეთე. გავსინჯავ და ვნახავ, ყოჩახ. რუვისაც ჯემის გარეშე უნდა. დადე, დადე, ჩქარა, დრო დანიშნული გვაქვს, 5 წუთი გვაქვს, გააცალკევე. მე მგონი მოვასწარით 5 წუთში, არა? ერთი ცალიც და დაადე, მიდი, ჩქარა, მურაბა ზემოდან. შენ მე ერთი ღებ. მოვასწარით. ბრავო! ბრავო! საუზმე 5 წუთში მოვამზადეთ, მაგრამ ეხა ჩვენ მაგვირემა 5 წუთშივე უნდა შეჭამონ. ვითვლი, 1, 2 და 3. დაიწყეთ. ასე მაინც დაუყარით როგორ წალობენ, ხო ხედავთ? ოჩა, ოჩა. ლუკამ გაიმარჯვა. ოჩაკ ბიჭო. სოფო, როგორ გეტყობა რომ კარგი ბებია და კარგი დიასახლისი ხარ? საუზმეც მოასწარი და გემრიელათაც მიირთვით. ჩვენი ბიჭები ჭამაში ძალიან ოჩაღები გამოდგნენ. მაგრამ სანამ ისინი თავის საუზმეს მოამთავრებენ, მარი მუსიკალური ნომრისთვის მოემზადება. გვპირდება რომ ძალიან კარგად იმართ. მანახეთ, აბა მანახეთ, მანახეთ, მანახეთ. მე ვარ მარიამ ხახვაშვილი და უნდა ვიმღერო სკოლის რები.
გადასარული. აი, ჩიტი დამოგინდა. მოდი მოვისმინოთ შემდეგი დავალება. სოფო, ახლა ძალიან საინტერესო თამაში იწყება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს ხუთი ფანტაზიორი. მოდი მოვისმინოთ. მე მგონი საკმაოდ რთული დავალებაა. მოდით, მე დაგირიგებთ მინიშნებებს და თქვენ უნდა იყოთ ჩაღოთ. არ იცით რა იქნება, მაგრამ მე მგონი მოახერხებთ. მოდით, ქალბატონიდან დავიწყოთ. ქალბატონი კატო, ფერი არომ ვიყო, რას გააკეთებდი? ბატონი ლუკა, სოფლიო პრეზიდენტი რომ ვიყო, კარაქიანი პური ისე კარგად შეჭამე, რომ პრეზიდენტობასაც მე მგონი მოახერხებ. ბატონი გრიგოლი, ჯადოსნური ჯოხი რო ქონდეს, რას იზავდი? დათოს ჯადოსნური საათი რო ქონდეს, რას გააკეთებდა? ირაკლის ჯადოსნური ფეხსაცმელი რო ქონდეს და ნიკოლოს უჩინმაჩინის ქუდი. ვა! რა მაგარია? მე უჩინმაჩინის ქუდი რომ ქონდეს, გავქრებოდი და ჩუმად ხალხს დავეხმარებოდი. მომეწონა, კარგია. ხოჩაკ ბიჭო. მე ჯადოსნური ფეხსაცმელები მთელ დედამიწაზე შემოულიდი, მაგრამ კოსმოსში ვერა. მაგრამ გინდა კოსმოსში, ხო? ფრთებიც გინდა რომ გქონდეს ფეხსაცმელებთან ერთად. მაგრამ ფეხსაცმელების კარგი არაო შავს. დათოს? მე რა მქონდა ჯადოსნური საათი, უკან დაბრუნებოდი და ვნახავდი როგორ ცხოვრობდნენ ინდიელები. და ბევრ საინტერესო რამესაც ვნახავდი. გიყვარს ინდიელების ცხოვრება? კითხულობ რამე ინდიელებზე? ალბათ ბევრს კითხულობ და იმიტომ დაგაინტერესა, ხო? კითხულობდი თეთრ ბელადს. ყოჩა. თქვენ შვენიერო ქალბატონო? მე ჯადოსნურ ქვეყანაში წავიდოდი. ჯადოსნურ ქვეყანაში წავიდოდი? რა არის ჯადოსნური ქვეყანა? როგორ წარმოგიდგენია? რა ხდება იმ ქვეყანაში ისეთი, რაც აქ არ არის? ბევრი კანფეტები და შოკოლადები? ციდა რო ცვიოდეს? გიყვარს ტკბილეული? ყოჩა. რა კარგია. მე ხა ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ნუ ილუზიონისტები გავხდებოდი და ყველას თავს მოვაწოლებდი და რო არ ეგონოთ ბლეფი არისო. ისეთ ილუზიონისტი იქნებოდი, ისეთი რომ ნამდვილი იყოს და არავინ არ ეჭვი არ შეეპაროთ რომ ტყვილია? ოჩა, კარგი სურვილია. ბუკა, შემშვენიერო და ლამაზო. მე სოფლიო პრეზიდენტი რო ვიყო, ეკლესიამ სამშენებლო გაჭირებულ ხალხს დავეხმარებოდი და მეორე კეთილ რომელს ახლა. ოჩა, ოჩა, უკან აპლოდისმენტები ნამდვილად დაიმსახო. ბრავო! ბრავო! მე მგონი შემდეგი მუსიკალური ნომრის დრო დადგა და ქალბატონი კატო გვიმღერებს ახლა. ოღონდ არ ვიცით რას გითხარი, რას გვიმღერებ. შემოდგომი სამბა. ბანაკეთ, ბანაკეთ, ბანაკეთ. გამარჯობათ, მე ვარ კატო ჭიაბრიშვილი და უნდა გიმღეროთ შემოდგომი სამბა. ნახე როგორი გვირგვინი უნდა დავიხურო თავზე. Cross berry tower.
გადასარევია. აი, ჩიტი დამაგრინდა. სოფო, ჩვენს გადაცემაში ყველაზე საინტერესო ბავშვების კითხვების დროც დადგა. აბა შენიძე, მოძებნე პასუხები მათ კითხვებზე. ო, ეხლა კი ჩემთვის ძალიან საპასუხის მგებლო წუთები დგება. ბაბილინამ გითხრა, რომ კითხვა პასუხია, ოღონდ კითხვებს თქვენ მისვალთ, ცოტა ნერვიულო. გულწრფელი შევეცდები რომ ვიყო, იმიტომ რომ ბავშვობაში მე ძალიან მიყვარდა კითხვების დასმა და ვაბეზრებდი თავს შემშობლებს ბევრი კითხვები. თქვენც გიყვართ ალბათ, ხო? დავიწყოთ თქვენ დამისვით ახლა კითხვები და შევეცდები რომ გაგცეთ ყველაფერზე პასუხი. დღეს რა მოხდა ისეთი, რამაც თქვენ გაახარათ? რა თქმა უნდა, ჩემო საყვარელო ლუკა, ის რომ შენ და შენი მეგობრები გავიცანი. მოხდი ასეთ არაჩვეულებრივ ადამიანებთან, ასეთ არაჩვეულებრივ გადაცემაში და იმედია კიდე დამპატიჟებთ. გაიხსენეთ, როდის იცინეთ გულიანად? სიცილი ძალიან მიყვარს, არ ვიცი, შეიძლება კონკრეტული შემთხვევა ასე არ გამახსენდეს ერთი, მაგრამ ერთი ვიცი რომ თუ სიცილი გიყვართ, თუ მხიარულება გიყვართ, თუ იუმორის გრძნობა გაქვთ, ყოველთვის ძალიან ადვილად და იოლად გადაიტანთ იმ რაღაც სირთულეებს, რომელიც ცხოვრებაში შეგხვდებათ და თქვენ ჯერ პატარები ხართ, მაგრამ იმედი მაქვს რომ ცოტა, მაგრამ ყველა ადამიანის ცხოვრებაში რაღაც სირთულე გაიცინეთ, გაიღიმეთ, იუმორით შეხედეთ ამას ყველაფერს და ყველაფერი კარგად იქნება. რა კარგად თქვა? რა გეჩვენებათ თქვენ ყველაზე უცნაურად? ყველაზე უცნაურად იცი რა მეჩვენება ჩემო საყვარელო გრიგოლის მეჩვენება რომ ადამიანები ერთი ადამიანი მეორე ადამიანის ტკივილს გულთან არ მიიტანს. აუცილებლად უნდა დაეხმარო გაჭირვებულს. იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება რომ ვიცოცხლო. ყველაზე უცნაური ეს არის ჩემთვის გულგრილობა. აი ეს უნდა დავიმახსოვრო. ვინ იყო ყველაზე სასაცილო ადამიანი? ჩემი საყვარელი კარლსონი ძალიან მიყვარს ეხლაც, რომელიც სახურავზე ცხოვრობს. როდის ხართ ყველაზე მხიარული? ყველაზე მხიარული დღეს ვიყავი, ძალიან კარგად გავერთე. ყველაზე მხიარული ვარ, როცა ჩემ შვილიშვილებთან ერთად ვარ, نيكოლოსთან და თენგოსთან ერთად, ძალიან საყვარელი ბიჭები არიან. და კიდევ როცა ჩემს გარშემო ადამიანები ბედნიერები არიან მაშინ. რა ქალია? მოიხიბლე. როდის ხართ ყველაზე მოწყენილი? ყველაზე მოწყენილი ვარ მაშინ, როცა ჩემი ახლობლები ჩემგან შორს არიან. ძალიან მიყვარს ოჯახში და მეგობრების წრეში ყოფნა და ჩემი ოჯახის წევრებთან. მოგწოთ თქვენი სახელი? ძალიან მომწონს. გიждდები ჩემ სახელზე, სოფიკო. თქვენ არ მოგწონთ? მოიხიბლე. ბავშვობაში რა გინდოდათ რომ გამოსულიყავით? გაგეცინება და მზარეული. ეხაც მინდა რომ ვიყო ზარეული და ვცდილობ ხოლმე, პროფესიონალი ვერავარ, მაგრამ რაღაც რაღაცებს ვაკეთებ. მერე ჩემთან დაგპატიჟებ და გემრიელი რაღაცეები გამოვაცხოთ. თანახმა ხარ? მასწავლებელი რომ ვიყოთ, რა სასწავლიდით? მასწავლებელი ვიყავი, იცი? ინსტიტუტი რო დავამთავრე, ძალიან დიდი ხანი და ბიოლოგიას ვასწავლიდით, რომ მოგონებაც არ დამჭირდება. თქვენ სწავლობთ ბიოლოგიას ჯერ არა? ჯერ არა. ძალიან საინტერესო საგანია და რო ისწავლით, მერე გაგახსენდებათ, რაც გითხარით ისწავლეთ. ძალიან ძალიან საინტერესოა და იმედი მაქვს რომ რომელიმეს თქვენგანის პროფესიაც გახდება. უცხოთ ნატაები რომ მოფრინდე რა გითხათ? კოსმოსში წამოყვევი და მე უკან დაგაბრუნებს წაყვებოდი? თუ უკან დამაბრუნებენ კიდე თუ ისე არა. ძალიან სახალისო და საინტერესო კითხვა პასუხი გამოგვივიდა და დიდი მადლობა სოფო გულწრფელობისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვები დამისვით. მე მგონი მეც თავი არ შევირცხვინი, არა? ხო გულწრფელად გიპასუხეთ. ყოველ შემთხვევაში, რასაც ფიქრობდი, ის გითხარით. დრო მოვიდა რომ ამ ორმა არაჩვეულებრივმა გოგონამ გვიმღეროს. გთხოვთ ხალბატონებო. ბანაკეთ, ალბათ ბანაკეთ, ბანაკეთ, ბანაკეთ. მე მარი ვარ. მე სალომე. ჩვენ დეიდაშვილები ვართ. ჩვენ მასრულებთ ძალიან მაგარ სიმღერას. It's on. ეს სიმღერა არის Camp Rock-ორიდან და Demi Lovato და Camp Rock-ორის კასტი ამსრულებს. მაგარია.
მალე გაირბინა ამ წუთებმა, რომ არ მინდა რომ დამთავრდეს გადაცემა, მაგრამ რას ვიზავთ, ყველაფერი კარგი თავდება. მე პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს ასისტენტებს, ჩემს არაჩვეულებრივ ბიჭებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მათ ყველა დავალება შეასრულეს საუკეთესოდ ისინი, რომ არა მე ამას ვერ შევძლებდი. მადლობა თქვენ ასეთი ლამაზები და კარგები რომ ხართ. ბევრს არ გელაპარაკებით, უბრალოდ ერთ რჩევა მინდა მოგცეთ. იმღერეთ, იცინეთ, იმხიარულეთ, ერთმანეთი გიყვარდეთ და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სოფო. სოფო ნარჩიმაშვილი იყო დღევანდელი ბასტი ბუბუს წამყვანიც და სტუმარიც. მომავალ კვირას ახალი გამოწვევით საინტერესო სტუმრით და მხიარული დავალებებით დაგიბრუნდებით. ერა მაგარი იქნებოდა თორს დაბურ არსებობდეს. ვიცხა რო არ არსებობს. ჰირა გინახავს? ვიახავს, ვიახავს. მე არ მინახავს. დე თორს დაბურ არსებობს. ვისაც შეიძლება იმისთვის კი და ვისაც არ შეიძლება იმისთვის არა. Ain't no stopping, rockin' on top.
გელით 30 დეკემბერს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში თოვლის ბაბუ